ერთი მოვლენა რო სრულდება, მეორე იწყება ჩვენს საინტერესო ქვეყანაში და არა მარტო ჩვენს საინტერესო ქვეყანაში, მათ შორის მსოფლიოშიც პირველ ყოვლისა და ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ ცხადია, როგორც ვამახვილებთ ხოლმე რუსეთ-უკრაინის კონფლიქტზე და იმაზე რაც ხდება უკრაინაში და რამდენად წარმატებულია ეს ქვეყანა. ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელი ზაზა ბიბილაშვილი შემომიერთდება ახლა მე სტუდიაში, ვირტუალურ სტუდიაში, რომელსაც მივესალმები. ზაზა, ამ თავითვე გეტყვი, რომ ძალიან დინამიკური მინდა რომ გამოვიდეს საუბარი და ამ ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პროცესებსაც შევეხები და ცოტა არასტანდარტული კითხვებითაც მოგბართავ, იმიტომ რომ ეს ფორმატი ჩვენ გვაძლევს სატელევიზიო ფორმატების საგანგანცხოვებით, მათ შორის ცოტა ჟარგონებით ლაპარაკის უფლებასაც კი მეთქი ასე ვიტყვი შეიძლება. მაგრამ ეს არ არის ეხლა მნიშვნელოვანი, ჩვენ ვილაპარაკებთ როგორც აქაურ, ისე იქაურ მოვლენებზე. ეხლა დავიწყებ ესე. ესენი ხელისუფლებად წოდებულ ჯგუფს გულისხმობ, ვერ ქაჩავენ. ანუ სულ გაგიჟდნენ ხო ამას გეკითხები, იმიტომ რომ ნახეთ დღეს ვახოსანაია დაიჭირეს ხვალ, შეიძლება რაღაც ნებისმიერ ჩვენგანც მოკიდონ ხელი. აი ყველაფერი ხდება გარშემო, ყველა მეტნაკლებად ადეკვატურია რეგიონში კიდევ უფრო ფართო გაგებითაც. ყველაზე უფრო არადემოკრატიული ქვეყნების ლიდერებიც კი ადეკვატურობას ცდილობენ და ესენი კი უჭერენ ამ მარწუხებს და თან რაც თავარია ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ბოლომდე ეს არც გამოუვათ ამ ჭანჭიკებისა თუ მარწუხების მოჭერა. მოგესალმები ირაკლი, მადლობა ღმერთს რომ არასტანდარტული თუ სტანდარტული კითხვების დასმის საშუალება ჯერ კიდევ არის. მე მახსოვს ოცნება ახალი მოსული იყო ხელისუფლებაში და რაღა ახალი 3-4 წლის განმავლობაში იძახდნენ რომ აი კითხვას რო სვამ, რაღაცა აღმაშფოთებელს ან მავნებლს რო აღმოაჩენდი და კითხვას დასვამდი, ამაზე სტანდარტული პასუხი ჰქონდათ ხოლმე რომ აი ხო შეგიძლიათ კითხვის დასმა, ესე იგი მაინც წინ მივდივართ. გეგონება მანამდე კითხვის დასმა იყო აკრძალული. და სინამდვილეში ჩვენ მოვედით იქ, სადაც უკვე კითხვის დასმა, რაღაც კონკრეტული სიტყვების გამოყენება არის აკრძალული და Facebook სტატუსის გამო დღეს პირველი ადამიანიც არ არის, მაგრამ ნუ ვახოსანაია ჩასვეს 2 კვირით ციხეში, რეალურად არაფრის გამო. ასეთი რაღაც ჩვენს ისტორიაში არ მომხდარა, ხო? როცა მთელი ოპოზიცია ან ციხეშია, ან დევნილობაშია, ადამიანები ციხეში ზიან ტროტუარზე დგომის გამო, Facebook სტატუსების გამო, აკრძალულია სიტყვის თავი, ანუ რეალურად აი რაც არ მოწონთ, კანონით გძალავენ და მე გეუბნება რომ კანონია ძმაო. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. ეხლა რო დავუბრუნდეთ იმას, რაც თქვი, ესენი ვერ ქაჩავენ თუ რაშია საქმე, მეორე ფორმულირება იყო კიდე როგორ თქვი, უგაგიჟდნენ, ხო? სხვადასხვა აი მაგ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით მე პირადად ქონია არაერთი საუბარი, არაერთი მეგობრული კამათი შინაურებთან, ვინაიდან პირველად როცა მე ეს გავიგე, ალბათ 2013 წლის დასაწყისი იყო. თუ არ ვთქვი იყო 8 თებერვლის პოგრომი მოაწყეს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან, ყველაფერი იყო აშკარა, მაშინ მიყვანილი იყო საგანგებო დაგეშილი ადამიანების ჯგუფი, რომლებიც ძალადობდნენ პოლიტიკოსებზე, მაშინდელ ოპოზიციაზე და დღევანდელ ოპოზიციაზე და ყოფილ ხელისუფლებაზე, კამერების წინ ძალადობდნენ პოლიციაზე, მაშინ რიგითი პოლიციელები ჯერ ასე სათითაოდ არ ყავდა ჩერჩეული, როგორც დღეს ყავდა, მაშინ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი იყო ნორმალური პოლიციელი ამ ქვეყანაში, ალბათ ჯერ კიდევ უმრავლესობა. და ეს ადამიანები არათუ არ დაისაჯენ, არამედ 100 ლარით გამოუშვეს, რომელიც ალბათ ის 100 ლარის არ გადაუხდიათ, სიმბოლური 100 ლარით გამოუშვეს მაშინ სიმბოლურად დაკავებულები. ადგილზე იყო ღარიბაშვილი, ადგილზე იყო ნანა კაკაბაძე და ეს ყველაფერი იმდენად აშკარა იყო, რაც ხდებოდა, ვინც იყო ამის უკან, რომ ამაზე საუბარი ახლა ამის მოტივებზე საუბარი ერთგვარად უხერხულიც კი იყო და მახსოვს მაშინდელიდან საუბარი, რომ ესენი სუგაგიჟდნენ, კაცო, რა უნდა დემოკრატიულად მოიგეს არჩევნები, მოვიდნენ ხელისუფლებაში, პირველად ჩვენ ისტორიაში წინა ხელისუფლებამ არა მხოლოდ დათმო არჩევნები დემოკრატიულად, არამედ ორგანიზებულად გადააბარა. ეს არ ყოფილა შემთხვევა, როცა ვიღაცები გაიქცნენ, როგორც შევარდნაძის დროს მოხდა, ხო? ვარდების რევოლუციის დროს, ან ღმერთმა დაგვიფაროს და რაც 91-12 წლებში მოხდა, ის კობახიძის მამას კარგად ეხსომება და არა მხოლოდ ხაინდრავებს და სხვებს. არამედ ეს იყო შემთხვევა, როდესაც ხელისუფლება ორგანიზებულად გადააბარეს, ხო, მოიყვანეს ვიღაც
აი რახან თქვი რომ ეს ხო ვიღაც ტიპები მოიყვანეს, აი მართლა ზოგი ქუჩიდან მოიყვანეს, ზოგს ალბათ აი კოსტუმი არასდროს არც მეა კომპიუტერი არასდროს არ უნახავს და უთხრეს რომ აი ეს არის ელექტრონული გადახდის სისტემა, ეს არის ელექტრონული დეკლარირების სისტემა, ეს არის საჯარო რეესტრი და ახლა ეს გამოიყენეთ ქვეყნის აღშენებლობისთვის და უცებ ესენი მოვიდნენ და მოაწყეს 8 თებერვალი, მოაწყეს 17 მაისი და უარესობა იყო. მათ შორის 2013 წელსვე შევახსენოთ მაყურებელს რომ რა მოხდა ერთ-ერთი პირველი ივანიშვილი მოვიდა და ვერ მიხვდა როგორ შეიძლება რომ მე მოვიგო პარლამენტი და არ მქონდეს ყველა თვითმმართველობა და ყველა თვითმმართველობა 2013 წელს ხელში ჩაიგდო ძალადობრივად. მოსყიდვით, ძალადობით, ზოგან ჩვეულებრივად დაგეშილი ხალხის ბრბო მიუქსია და მართლა პირდაპირ ქვებით, ლაყე კვერცხებით, შტირებით ხელში ჩაიგდო ყველა მუნიციპალიტეტის მმართველობა. და ამ დროს ბევრი ამბობდა რომ ესენი სულ გაგიჟდნენ მე მგონი და ხა ჩემი პირადი პოზიცია იყო რომ კი არ გაგიჟდნენ ამ საქმეზე მოვიდა ივანიშვილი. აი საზა მან დავარ უყურე ეს ხო მესმის რასაც ამბობდა ეს ავსულებ აი რა მინდა იცი თქვა უბრალოდ რომ აი გაგიჟდნენ გულისხმობს და აი რა მინდა კიდევ თქვა რომ რეგიონში ასეთი ამბები ხდება ყველა მეტნაკლებად გონივრულად იქცევა საკუთარი სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე და მათ შორის ავტოკრატები ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ავტოკრატები. არავინ არ საუბრობს, რომ ალიევი არის ავტოკრატი, მაგრამ ალიევი იქცევა როგორც აზერბაიჯანელი ავტოკრატი და ჩვენ გვყავს რუსი ავტოკრატი, ანუ შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც Facebook სტატუსების გამო იჭერს ვიღაცას, მაგრამ თეორიულად ვიძახი, ხო? მაგრამ ეს ადამიანი არის ვიღაც გიჟი ქართველი, რომელსაც აფხაზეთის დაბრუნება უნდა, სამაჩაბლოს დაბრუნება უნდა, საქართველოს ძლიერება უნდა, ცდილობს რომ ანაკლიის პორტი აშენდეს, რაც შეიძლება სწრაფად ნატოში მიგვიყვანოს და ჩვენ საქმე გვაქვს ადამიანთან, რომელიც ყოველგვარ ქართულს ძირს უთხრეს, განათლება იქნება, ეკონომიკა იქნება, კავშირები იქნება. და კიდევ ზაზა, გეთანხმები აბსოლუტურად და იმაშიც გეთანხმები, რომ ერთის მხრივ შეიძლება ვინმე მიიჩნიოს, რომ გაგიჟდნენ, ან გაგიჟდა, მაგრამ მეორე მხრივ და მართალი ხარ შენ, შეიძლება მიიჩნიოს, რომ სულაც არ გაგიჟდა. უბრალოდ 2012 წლიდან ეს ყველაფერი მეთოდურად ასე უნდა მომხდარიყო და 26 წლამდე უნდა ჩამოვსულიყავით. მე ვიღაცა 2013-ში მიხვდა, ვიღაცა 14-ში, ვიღაცა დღემდე ვერ მიხვდა. მაგრამ აღმოჩნდა რომ ან შეიძლება სიმბიოზია ერთგვარი რომ ერთის მხრივ ხეებს ეხუტება, ესე ვიტყვი. და მეორეს მხრივ აბსოლუტურად შეგნებულად, მიზანმიმართულად, ნაბიჯ ახდენს დეინსტიტუციონალიზაციას ისეთი ბილი ნათქვამია ინსტიტუტი რაღაცა გაქვს თუ არა გაქვს. დესახელმწიფოებრიობას ანგრევს, აკეთებს. ნანა კაკაბაძე ახსენე შენ როგორ გაბედავდა, წარმოიდგინე, როგორ გაბედავდა ხსენებული ნანა კაკაბაძე, რომელიც მე პირადად მახსოვს 80-იანი წლების მიწურულიდან ხმას იმისა სასამართლოზე, რომ ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების დამხობა იყოს სწორი ნაბიჯი. ანუ ეს იცი აი ისევ ჟარგონს ვიხმარ რა, არასწორი პონტიც იყო, არასწორი იყო ამის სირცხვილი იყო ამის თქმა, შეიძლება ეგრე ფიქრობ, შეიძლება კი არა ფიქრობდა ეგრე, მაგრამ ამგვარი ტიპები იყვნენ მარგინალიზირებულები. უმრავლეს შემთხვევაში იყო გოგა ხაინდრავა სახელმწიფო მინისტრიც იყო ჩვენ და ჭირად, ესე გეტყვი და ესეც ობიექტური არის 100%-ით, ხო, არა მხოლოდ გოგა ხაინდრავა იყო. არა მხოლოდ გოგა ხაინდრავა, ხო, ზოგიერთი დღევანდელი პატიმარიც ეგრა მაგის პასუხია, მაგრამ ან გვიდა ეხლა მაგ თემაზე, მაგ კუთხით ლაპარაკი. ეს მოხდა მიზანმიმართულად. მაგრამ უყურეთ შენ ასეც ამახვიდებ ყურადღებას. მათ შორის ავტორიტარები ამბობ შენ არიან მეტნაკლებად ალიევი არის აზერბაიჯანის ავტორიტარი, მაგრამ აზერბაიჯანის პატრიოტი. ლუკაშენკაზე უარესის წარმოდგენა შეგიძლია კაცო. ლუკაშენკა ხო თხემით ტერფამდე რუსი იყო, ბელარუსელი რუსი. მაგრამ ტრამპი რო უკავშირდება და ეუბნება, რომ იცი რა არის, რა ვიცი რა ენაზე, ტრამპი ინგლისურად და ლუკაშენკა რა ვიცი რაღაც ენაზე, ხო? რუსულად. და შუაში თარჯიმანი. ეუბნება რომ გაანთავისუფლე 1000 პატიმარი ლუკაშენკას ხო არ მისტირიც, არ ძაზა და არ ცირაკლი, მაგრამ ის ეუბნება რომ ოკეი, გავანთავისუფლებ პატიმარს. ბალბომ ტრამპმა დაურეკოს კობახიძეს თუ უშუალოდ ივანიშვილს, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს ამ პონტშიც არა ადეკვატური, ამ პონტშიც გაგიჟდა. ეტყვის, რომ იცი რა, მე სუვერენული სახელმწიფო ვარ და რა არჩეული ვარ და რასაც მინდა იმას გავაკეთებ. ხო, აი ესეც, აი ლუკაშენკასაც კარდახობს პუტინი რაღაცებს, მაგრამ ლუკაშენკა იოტისოდენ 1%-ით, არა, 0.2% ადეკვატურია. ეს ამ პონტშიც არ არის ადეკვატური, ამის თქმა მინდა, ხო ხტები, აი ლუკაშენკას დონეზეც კი. მან კიდე ერთი დეტალი, ანუ ორმაგად არ გაგვიმართლა, იმიტომ რომ ჩვენ თქვით, რომ ყავს ავტორიტარი და ამასთანავე ეს ავტორიტარი არ არის ეროვნული მოვლენა, რომ
უცხო სახელმწიფოს ემსახურება. მეორე პრობლემა და შეიძლება უფრო დიდი პრობლემა არის ის, რომ აი ხა რახან ლუკაშენკო ახსენე. ლუკაშენკო არის ტიპი. ტიპია კი. ცუდი ტიპია, მაგრამ ტიპია რა, ეს არის ადამიანი, რომელიც დიქტატორი, რომელიც 32 თუ სწორად მახსოვს 94 წლიდან არის მგონი ბელარუსის ხელმძღვანელი და კაცია რა, ცუდი კაცია, მაგრამ ეს არის კაცი, რომელიც თვითონ იღებს გადაწყვეტილებას. ხო, მუჟიკია, ხო. გულისხმობ იმას, რომ ის არის ძალაუფლების ცენტრი. ჩვენ დღეს ყავს ხელისუფლება და მე მჯერა რომ ეს ხელისუფლება უკვე დიდი ხანია ყავს, ანუ 12 წლიდან ესენი ყავს, რომლებიც თვითონ არიღებენ საკვანძო გადაწყვეტილებებს. მე საუბარი არ მაქვს რაღაც მიკრომენეჯმენტი ვირას მოიპარავს, ანუ კორუფცია არ არის ამათვის საკვანძო თემა. კორუფცია არის შიდა ღრღნის და შიდა დაპირისპირების ჩვენთვის უმნიშვნელო თემა. ისევე როგორც ახლა ერთმა ბოლშევიკმა რომ მეორე გაასაღა 20-იან 30-იან წლებში წინა საუკუნის, ამით ქართველ პატრიოტებზე მადლი არ გადასულა. ჩვენ ამით ქვეყანა არ დაგვიბრუნებია. შესაბამისად ახლა კობახიძე თუ ღარიბაშვილს დაიჭერს და მისი სახლიდან ოქროზოდებს ამოიღებს, ეს უბრალოდ ვალიდაციაა იმისა, რაც ჩვენ ისედაც ვიცით, მაგრამ სამწუხაროდ ამით ჩვენ არ ვძლიერდებით. საუბარია იმაზე, რომ ეს ადამიანები საკვანძო თემებზე გადაწყვეტილებებს თვითონ არიღებენ. ანუ ამაშია რუსული პოლიტიკის ცინიზმი, რომ სწორედ ამ ადამიანებს ალაპარაკებენ სუვერენიტეტზე, რაღაც დამოუკიდებელ სახელმწიფოზე, ავტონომიურ ნებაზე, სინამდვილეში, რა ვიცი, ვინ მიიღო გადაწყვეტილება, რომ არ აშენებულიყო ანაკლია. ხო, რა თქმა უნდა. ამით დაინტერესებული არის სოფლიოში ერთი სახელმწიფო და ეს არის რუსეთი. მეცაც გეტყვი ზაზა. აი ერთი ხანობა რაღაცა ანაკლია ახსენე. ერთი ხანობა ხო თქვენს რო ანაკლია არ აშენდება 2019-ში. მე აი რაღაც 2-3 წლიწი ღარიბაშვილის მეორე პრემიერობის დროს ხო თქვენს რო ანაკლია აშენდება. რუსული სიტყვა წამომცდენოდა. ისიც კი რომ ანაკლია აშენდება ოღონდ ბჭყალებში, ესეც კი რუსეთის და ანაკლია აშენდება კარდახობს მოსკოვი ოღონდ ჩემი ნებართვით აშენდება, ჩემთვის იქნება ის ანაკლია. ეს შუა დერეფანი, შენ არ გჭირდება, შენ იქნები ჩემი მოსამსა. ამიტომაც მისცეს ჩინელებს, მე წაართვე ჩინელებს. რაღაცა თამაშობაში წავართ ამათ ხელში თუ ამათ პირობებში თუ ამათ რა ვიცი რა ამათ ხელში. მან კიდე ძალიან მნიშვნელოვანი არის დროის საკითხი. ხალხო 14 წელი არის უზარმაზარი დრო. 14 წელიწადში გაიზარდა მთელი თაობა. 14 წელიწადში ზოგ ქვეყანაში ქალაქები აშენდა. ანუ სხვა ეპოქაში გადავიდნენ, განვითარდნენ, ზოგმა მიკროჩიპების წარმოება დაიწყო, ზოგმა რა შექმნა და ასე შემდეგ. ხო და ესენი 14 წელია გვეუბნებიან რომ ანაკლია აშენდებაო. და ამ 14 წლის განმავლობაში აშენდება კი არა, აშენებული უნდა ყოფილიყო. 14 წლის განმავლობაში ვერ ააშენეს ქვეყნის თავარი მაგისტრალი, რომელიც თბილისიდან ან წითელი ხიდიდან დააკავშირებს საქართველოს ამ საზღვარს დაუშვათ ფოთთან და ბათუმთან. თუმცა იქ დაუბრუნდები ვერ ააშენეს კი არა, არ ააშენეს, იმიტომ რომ არ აქვს ამისი ინტერესი, ხო? შეიძლება ხა 3-ჯერ და 4-ჯერ ჩაშალო ტენდერი, აითვისო თავიდან, მერე შეაკეთო თავიდან, იგივე ანაკლია ვახსენე და 3-ჯერ ჩაიშალა ზუგდიდი ანაკლიის მოკლე გზის არ მახსოვს ზუსტად 27 კილომეტრია თუ არ არის დიდი თუ ნაკლები მგონი თუ 24 კილომეტრი აი ამ გზის შენებლობის ტენდერი. რატო ჩაიშალა? წარმოვიდგინეთ, ხა ინფრასტრუქტურული ტენდერი არის ის, სადაც ყველაზე დიდი მაყუთი ტყდება. მართლა ეგრეა, ხო ვიცით, ხედავთ, მათივე დაპატიმრებულებზე ვხედავთ, თუ რასთან გვაქვს საქმე. ჩვენ რო არ დავიწყოთ კიდე რაღაცეებზე სპეკულაცია. თუმცა ეს სპეკულაცია არ არის, შეუძლია რაც საერთაშორისო გამჭვირვალობა და მილიონი სხვა ანგარიში წავიკითხოთ, სადაც პირდაპირ და დეტალურად არის გაწერილი რა კლეპტოკრატიასთან, რა მასშტაბებთან გვაქვს საქმე. აი საქართველოს ისტორიის მთელი კორუფციის ისტორია რო შეაჯამო. აი როდიდან დავიწყოთ ჟავანაძის ეპოქიდან რო დავიწყოთ 2012 წლამდე და აი ეგ შევაჯამოთ და გავამრავლოთ ორზე, ბევრად უფრო დიდია ის, რასაც ხედავთ ჩვენ 2012 წლიდან. აი ისეთი ადამიანები არიან, ეხლა ამასწინათ წავიკითხე იმ ადამიანების სია, ვინც შარშან იმ საჯარო მოსამსახურეების სია, ვინც შარშან წლის განმავლობაში მიიღო დაახლოებით $1,000,000 საჩუქარი. აი დავფიქრდეთ უბრალოდ რამხელა ცინიზმია, რა $1,000,000 საჩუქარი. ეს ხო რაღაც წარმოუდგენელი რაღაცაა და ჩვეულებრივად დეკლარირებენ, რომ აი წელს მივიღეთ $950,000 საჩუქარი და ამ ადამიანების უმეტესობის სახელები და გვარები არ ვიცი მე. ალბათ არ ჩვენ არიცი და ორივენი ვართ აქტიური მოქალაქეები, ამ თემაში მეტნაკლებად ჩახედულები, მაგრამ ისეთი ხალხი არის ამ დონის კორუფციაში, ვინც მხოლოდ იმიტომ შეიძლება გაექცეს პასუხისგებლობას, რომ საერთოდ არც ვიცით ვინ არიან. აი რაღაც რიგითი ჭანჭიკის შემსრულებლები არიან, რომლებიც ძალიან დაბალ დონეზე უზრუნველყოფენ რუსული ინტერესების გატარებას. ხო და შესაბამისად ეხლა ამათან
საუბარი იმაზე, რომ რაღაცა ვერ გააკეთეს, რაღაცაში უუნარეობი ან უნიათოები არიან, ჩემი აზრით ჩვენ გვაზიანებს, იმიტომ რომ ამ შეფასებას მოსდევს ჩვენივე თვითკმაყოფილება. უუნაროები კი არ არიან. სხვა რამე უნდათ. სხვა რამე უნდა და იმ სხვა რამეს აკეთებენ ოქროდ 5-იანზე, 10-იანზე აკეთებენ იმას. კი, არსებობს. შესაბამისად ვისმენთ, როდესაც კვირაში ერთხელ აქებს ხან მარია ზაქაროვა, ხან პესკოვი, ხან ლავროვი, ხან მარგარიტა სიმონიანი, ხან სალავიევი, ანუ მტერი აქებს ამათ ყოველკვირეულად. ხო, აქებს. ხო, აი ამ ხას თუ გავყვებით, მე აი ყველანი ხომ ვსჯელობთ ჩვენივე სამზარეულოებში ან რაღაც ჩატებში ან კიდევ უფრო ფართო სამეგობროში, რაღაც პროფესიულ წრეებში და ასე შემდეგ. ჩემი და ნუ შენ სიცნობი ხარ დავასახელებ. ერთი ახლობელი კაცი ამბობს, საჯარო პირია. ცნობილი პირია, რომ აბსოლუტურად შეგნებულად გაწერილი გეგმის მიხედვით 2012-ში, 13-ში, 14-ში, 15-ში რა უნდა გაეკეთებინა, მოვიდა ბიზინა ივანიშვილი. რომლის თავარი ამოცანაც არის საქართველოს დესაქართველოიზაცია. ეხლა შეიძლება 6 თვით რაღაცა დააგვიანა და რაღაცამ შეუშალა ხელი. მიტინგმა, პროტესტმა, რაღაცა ვიღაცის წინააღმდეგობამ, მაგრამ ის მაინც მიუყვებოდა და მიუყვება დესაქართლოს. უნდა რომ დაანგრიოს ყველაფერი. ეს ერთი თემა. ეხლა ბოდიში ერთ ადამიანს გიხსენებ. ახალგაზრდა თაობისთვის შესაძლოა ეს ადამიანი ვისასახლავ ახსენებ, თლად ნაცნობი არ იყოს, თუმცა მცოდნეებისთვის რატომაც არა. მე რომ თლად ბავშვი ვიყავი, აი 12 წლის, 15 წლის. ეხლა ჩავხედე პარალელურად ამ ტელეფონში. რომელ წლებში იყო ეს კაცი ლიდერი და ახლაც ლიდერია ერთი ქვეყნის. 85-დან 90 წლამდე ეს კაცი იყო ნიკარაგუის პრეზიდენტი. და ამ კაცს ქვია დანიელ ორტეგა. მე 90-ში, აი არ ვიცოდი სიმართლე გითხრა, შეუსვენია 17 წლიდან 90-დან და 2007 წლიდან 10 იანვრიდან უწყვეტად არის ხელისუფლებაში. ნიკარაგუის დედაქალაქი საინტერესო სახელი აქვს, ტოპონიმიკა მანაგუა. ხო, მანაგუა. ხო, ეს კაცი, ეხლა რა სულ არ გამახსენდებოდა, ეხლა ორტეგა რატო უნდა გაგახსენდეს, მაგრამ გუშინ იყო თუ გუშინ წინ შესაძლოა დღეს წავიკითხე რომ ორტეგამ გამოაცხადა რომ რაც გინდათ ისკედით. ნიკარაგუაში არჩევნები არ იქნება. ეს იმიტომ რომ თეორიულის თეორიო, ჯერ ხო ოპოზიცია განადგურებული ხავს, მაგრამ თეორიულის თეორიულადო ვინმე რო არ მოვიდეს ხელისუფლებაში, საერთოდ ოფიციალურად ვაუქმებ არჩევნებს. ეხლა ივანიშვილი რუსეთიდან მიიღებს ამ შეკვეთას თუ არ მიიღებს არ ვიცი, მაგრამ ალბათ ასე ვერ გაბედავს კოსმოსის ეტაპზე თორე მე. მაგრამ რასაც ჩადის, ამასაც პრაქტიკულად ქვია გზა დანიელ ორტეგას, იმიტომ რომ არჩევნებს როგორცაც არჩევნები რა არის, ჩემსა და შენ შორის კონკურენცია რომ გავიმარჯვოთ. მე უკეთესი პროგრამაც შეიძლება რასოვის თქვა, ხედვა მაქვს. მე ესე ვუყურებ ამ საკითხს და ამომრჩეველი. ხო გვენდობა ან არ გვენდობა, ხო? ამას აზრი არა აქვს, იმიტომ რომ შენ თუ ციხეში ხარ, ხა მე გამჩნდება, მე არჩევნებში გავალ, ისედაც გამარჯვებული ვარ და ასედაც გამარჯვებული ვარ, ხო? აი მითხარი, შენი აზრი ამასობაში, როდესაც გადაიდო მართალია სექტემბრამდე რაღაც სასამართლო პროცესები ოპოზიციისგან, ნუ გავიგეთ, ხო? ეგრეთ წოდებული კანონიერი გზით. აი რა გზითაც მოვიდა თავად ივანიშვილი ხელისუფლებაში, შენახსენე ამათი წუთის წინ. ამ ქვეყნას განვითარება უწერია, მე ხარ მოგიწოდებ რომ რაღაც რევოლუციური ისინი სლოგანები ისროლო ეხლა აკიბაში მაყურებლისათვის, მაგრამ ბიჭო ვერ ხედავ პერსპექტივას ხდები. აი ეს ყველაზე უფრო აი მიტეხავს რა, ვერ ხედავ პატარა ღიობსაც კი რომ აი არჩევნებით გავი. მე არჩევნების მომხრე კაცი ხარ, აი მე რო აკადემი მიყვარე. მე ხო არა ვარ რაღაც ბარიკადებზე მდგომი, რაღაც რევოლუციონერი, რომელიც ხო 2003 წლის შემდეგ რევოლუციურ მცდელობაშიც კი არ მიმიღია, მაგრამ მეც კი ვაფიქრებინებენ რომ ბიჭო რა აზრი აქვს თუ ერთი დომინანტური ჯგუფი მეორეს არა მარტო ჩაგრავს, არამედ სპობს თავიდან ბოლომდე. ზანე ბოდის ვიხდი. ხო, ორტეგას რაც შეეხება, მაინც გონია რომ ის ძალიან სპეციფიური ლათინოამერიკული გზა არის, თან ის კაცი პირდაპირ ჯიბგირი იყო, ხო, გვახსოვს იგივე იმ
80-იან წლებში რა ტიპის ხელისუფალი იყო და სანდინისტა ერქვა, ხო მაგის მოძრაობას საბჭოთა კავშირთან დაახლოებული სისხლისმენი ყაჩაღი იყო და შესაბამისად იმას საკმაოდ სპეციფიური ბექგრაუნდი აქვს და შესაბამისად ეხლა რა ვიცი მაგაზე ეგ ალბათ იმდენად ანალოგია არ არის, თუმცა გეთანხმები იმაში, რომ ფაქტობრივი შედეგი აქაც იქ არის, იგივეა. თუმცა რაც განასხვავებს აი ლათინოამერიკულ მოდელს რუსული მოდელისგან არის რუსული მოდელის ცინიზმი. პირველი რასაც თვითონ აკეთებენ იმას აბრალებენ სხვას. მეორე აკეთებენ იმას რაც არის ტოტალური აბსურდი. და შესაბამისად გეუბნებიან რომ არა რამე თუ არ გინდა აი რა ვიცი არ მოგწონს წადი სასამართლოში ოღონდ სასამართლო არ არსებობს ან რა ვიცი კანონია და კანონი ხო უნდა შეასრულო ოღონდ ეს კანონი დაიწერა იმისთვის რომ მოერგოს რაღაც 5 კაცს ან 10 კაცს ან ერთ ოჯახს ან გეუბნებიან რომ შედი არჩევნებში თუ არ მოგწონს ხელისუფლება ოღონდ ამას გეუბნებიან მაშინ როდესაც ანადგურებენ თავისუფალ მედიას იჭერენ ოპოზიციას შეუძლებელს ხდიან ჩვენი ემიგრაციისთვის მილიონი ადამიანისთვის ხმის მიცემას პრაქტიკულად ხო აი კანონს იღებენ ისეც რომელიც პრაქტიკულად ამას შეუძლებელს ხდის დაშინება შავი სამყარო ადმინისტრაციული რესურსი რაც ახლა კიდევ მადლობა ღმერთს და კიდე რამდენიმე ადამიანს რაზეც მეც ვსაუბრობდი დიდი ხანია რომ გაყალბებული სიები ანუ არსებობს სიები რომლებიც რაღაც ტიპის ცვლილებას პრაქტიკულად შეუძლებელს ხდის ხო იგივე არჩევნების მერე აი ბოლო არჩევნების მერე 24-ზე მაქვს საუბარი აი ეს გრაფა ცენტრალური საარჩევნო კომისიის საიტზე რომელიც შესაძლებელს ხდიდა რომ გადაგემოწმებინა საკუთარი თავი 9 თუ 10 თვე იყო დაკიდებული ანუ გათიშული იყო ანუ ეს არის რაღაცნაირი უნაკლო დანაშაული, როდესაც რაღაცას ჩადიხარ და მე ელექტრონულ კვალს აკრობ. საიდუმლო არ არის ის, რომ ჩვენ გარშემო იყო 10-ობით და 100-ობით ადამიანი, პრაქტიკულად თითქმის ყოველი მეორე ან მესამე, რომელიც შედიოდა საკუთარ მისამართზე და აღმოაჩენდა, რომ 2, 3, 5 ადამიანი სრულად უცხო ყავდა რეგისტრირებული საკუთარ მისამართზე. თუ აღმოაჩენდი მათი ამოშლა რეგისტრაციიდან იყო პრაქტიკულად შეუძლებელი. ან ჭირდებოდა იმდენი დრო და იმხელა რესურსი და ცოდნა, რომ ამას ვერ ახერხებდი და მე სატესტოდ გავაკეთე ეს. ჩემმა ძმამ გააკეთა სატესტოდ, რომელიც მაღალი რანგის იურისტია. ერთ ხაზზე ყავდა საჯარო რეესტრის, სამოქალაქო რეესტრის ცხელი ხაზი და მეორე ხაზზე ყავდა ცესკოს ცხელი ხაზი, რომელიც ურთიერთგამომრიცხავ ინფორმაციას ეუბნებოდა. ერთი ეუბნებოდა, რომ კი ბატონო, შეცდომაა და გავასწორებთო თქვენ მისამართზეო და მეორე ეუბნებოდა, რომ ეს შეცდომა არც არასდროს არ ყოფილაო. ეს არის იმხელა რანგის მოდი ვთქვათ, რომ ეჭვი ამ ეტაპზე, ხო? მაგრამ სხვანაირად რაღაცეები არ იხსნება. შესაბამისად, აბსოლუტურად გეთანხმები, რომ ამ ვითარებაში ალბათობა იმისა, რომ ჩვენთან თუნდაც უნგრული მოდელით ჩატარდება არჩევნები, არის 0. უნგრეთში ადამიანმა თავისუფალი საარჩევნო კამპანია ჩაატარა. მას ჰქონდა ამისი საშუალება. არავინ მოუკლავთ, არავინ დაუჭერიათ, ციხეში არავინ არ გაუშვიათ. მიუხედავად იმისა, რომ ცხადი არ მისტირი და სულაც არ აქებ ორბანის ხელისუფლებას შენ ან მე, ხო ამის მიუხედავად იქ მაინც დაბალი სტანდარტის, მაგრამ მაინც ევროპული არჩევნები იყო. სადაც მათიას მიეცას შესაძლებლობა, რომ კონკურენციაში შესულიყო და დაემარცხებიან, რომ წარმოუდგენლად დიდი უპირატესობით დაამარცხა, მაგრამ მაინც ხო კი ბატონო, ხო ახლა ჩვენთან რა შეიძლება მოხდეს? ანუ მე ხშირად მithქვამს, რომ ეს აღარ არის უბრალოდ დემოკრატიული ძალები, არადემოკრატიული ძალების წინააღმდეგ. ეს არის საქართველოს დამპყრობლის წინააღმდეგ. და საქართველოს დამპყრობლის წინააღმდეგ ბოლო არჩევნები იყო 1990 წელს. ცხადია, მაშინაც იყო და მე და შენ გვეხსოვნება ეს დებატი, უნდა შევიდეთ თუ არა არჩევნებში, როგორ არჩევნებში, ეს ხო საბჭოთა ხელისუფლების დანიშნულება და ასე შემდეგ, მაგრამ მთავარი და განსაზღვრელი იყო ის, რომ ის არჩევნები ჩატარდა საბჭოთა კავშირის პრაქტიკულად გაწვედანების ფონზე, როდესაც საბჭოთა კავშირი შიგნიდან დაიშალა, გამოიღრნა, გამოიფიტა, მას აღარ ჰქონდა საშუალება და უნარი, რომ თავისი აგენტურა ემუშავებინა ის ძალაუფლების წერტილები წამოეწია წინა პლანზე, რომლის მეშვეობითაც სამწუხაროდ მე ძალიან დიდი ზიანი მოგვაყენა 90-იან წლებში და შემდგომაც. მაგრამ მაშინ ფონი იყო უკვე ისეთი, როგორც საქართველოში, ასევე საერთაშორისო, რომ საბჭოთა კავშირმა ვერ შეძლო რაღაცა წინააღმდეგ. აი, მან დავარ ზაზა, ეხლა რა შემდეგი კითხვაც მომწიფდა ავტომატურად, ხო? 90 წლის 28 ოქტომბრის არჩევნებს იხსენებ რა და მე გეთანხმები მოყვები ლოგიკაში. იქ ის იყო უკვე წვედანი. როგორც შენ ამბობ, ხო, კასტრირებული, რაღაცა და დამარცხებული უკვე პრაქტიკულად საბჭოთა კავშირი და გვალმა მაგიდან მოიგო 28 ოქტომბრის არჩევნები.
მე ხლა ამის აქ არჩევნები გზით მივდივარ თუ არ მივდივარ, ადროდან მივდის მივდივარ თუ მივდივარ, საერთოდ ხო 28-ში, 27-ში დანიშნარი არ ვიცი. მაგრამ სვედანი ხდება თუ არა საბჭოთა კავშირის სამართალმემკვიდრე ქვეყანა და გადავედი უკრაინის თემაზე. იმიტომ რომ მე რო ვუყურებ დილით რითი არ ვიცი შენ როგორ მაგრამ მე როგორ ვიღვიძებ. მე როცა ვიღვიძებ და გავოფხიზდი და რაღაცას ჩავხედე, პირველი ხდება რა ქვია იმას ვალდბერისი თუ ვილდბერისი ხო? ჰა? ვალდბერისი ხო აფეთქდა, სადღაც მოსკოვში აფეთქდა. რაღაც 15000 კაცი დარჩა უმუშევარი, სადღაც 17000. რაღაც ეს ერთი ამბავია. მეორეა ეს ეგრეთ წოდებული NPZ დამთვალგადამამუშავებელი ქარხნები. უკრაინა რომელიც ერთი წლის წინ მე ვამტკიცებდი რომ გაიმარჯვებს. შენც ამტკიცებდი, მაგრამ აი სადღაც გულის სიღმეში ჩვენ გქონდა ეს ეჭვი რომ ბიჭო ვება სახელმწიფოა ეს რუსეთი რა და აი სოციალ ძალასაც ხო აკლავს აი საზარბაზნე ხორცს და ძალიან ძნელი იქნება, მაგრამ ერთი წლის ბოლო თვეებში განსაკუთრებით ხო ამ უკრაინამ დასავლეთის დახმარებით, მაგრამ დღეს ვკითხულობდი რომ მისი უკრაინის წარმოება ამერიკის შეერთებული შტატების წარმოებაზეც კი ბევრად მეტია დრონებს გულისხმობ, ხო? შექმნა ისეთი ტექნოლოგიები და ისეთი შესაძლებლობები, რომ იქით ეხვეწება ეს ხსენებული დასავლეთი და რუსეთს მიფრინდებიან ეს ჩიტები რაღაცა ჩამოაგავთ ამ ჩიტებში მაყურებელმა ხო იცის რომ არავინ არ ზის, ხო? ანუ ჩიტია პირდაპირ რკინის ჩიტია. რაღაც არწივზე ოდნავ დიდი შეიძლება, ან შეიძლება არწივის ხელა, რა ვიცი. ნუ არწივი პატარა კი არ არის, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში ხო რაღაცა ხო F16-ზე ბევრად პატარა, ხო? რაღაცა და აი მითხარი, ეს არის აი გასაღები, ეს არის გამოსავალი უკრაინა უბიძგებს რუსეთს რომ მშვიდობაზე წამოვიდეს. დაატოვებინებს მთლიანად უკრაინის ტერიტორიას და მისი გამარჯვება გადმოვრცელდება ჩვენზეც. ჩვენი მეომრები არიან იქ, რომლებიც ჩამოვლენ, რომლებიც თავის მნიშვნელოვან სიტყვას, ანა სამხედრო კუთხით, მაგრამ მნიშვნელოვან სიტყვას, სამოქალაქო სიტყვას იტყვიან. და აი ეხლა უკვე გეოპოლიტიკა და საქართველოს არავინ არ ტოვებს აი ამ დედას საიმას კნებელ რუსეთთან და არც ამ ხელისუფლებას არ ტოვებს, არც ქართველი ხალხი და არც დასავლეთი. წელი კითხვა გავავივიდა. ხო, მე მგონი რომ გასაღები მართლაც უკრაინაა, ჩვენ გვჯეროდა და გვჯერა რომ უკრაინა გაიმარჯვებს, ამაზე ბევრი კაცი იცინოდა და აგერ გუშინ თუ გუშინ წინ იყო ის ძალიან სახასიათო რეპორტაჟი, არ მახსოვს ახლა ვინ არის ერთ-ერთი ამბობენ ცოტნე ივანიშვილის მეგობარი არისო, თავის მოსკოველ ქართულ მეგობარს რო ელაპარაკება. მე მქონდა ვიდეო ბლოგი მაგაზე. რო არჯერა. არა ის ტიპი მოსკოვიდან გაცილებით ის ხო არ ვთვლათ ხა არ უნდა მიემხრო მისკენ და ისიც ხო რაღაც მარგინას ამარგინალო ტიპია, მაგრამ გაცილებით ნორმალურ რაღაცებს ეუბნება. მაგალითად ეუბნება რომ პუტინი უნდა წავიდეს და ეს ვაკაცი ცოტნე ივანიშვილის ეუბნება რომ პუტინი როგორ უნდა წავიდეს. ანუ იმდენად შეშინებული. ეს უფრო იცავს, აი თბილისში მყოფი აქ საბურთალოზე უხეშად, ხო? ვიდრე ის მოსკოველი ქართველი. ვიზე და რაზი არიან მიმული ჭიპლარი. ძალიან კარგად იციან და ამიტომ უნდათ რომ პუტინი არ წავიდეს და ამიტომ უნდა რომ პუტინმა გაიმარჯვოს და ხა მათი თავარი პროპაგანდისტი შალვა რამიშვილი ხა თვითონ ამბობს. ჩვენ ხო არ მოგვიგონია ამბობს რომ დიახ ჩვენ ვართ რუსები. დიახ ჩვენ გვინდა რომ რუსეთმა მოიგოს, ამას ამბობს თვითონ, ხო? შესაბამისად ხა რაზე ვლაპარაკობთ? ანუ საქართველოს ბოლო 200 რაღაცა წლის განმავლობაში ყავს ერთი მტერი. კი, სხვებთანაც ქონია გაუგებრობებიც, ომებიც, ხანმოკლე, მაგრამ მაინც ძალიან მტკივნეული, მაგრამ გლობალური თვალსაზრისით, ეგზისტენციური თვალსაზრისით ერთი მტერი ყავს, რომელიც ერჩოდა ჩვენ ეროვნულობას, ჩვენს ენას, ჩვენს სარწმუნოებას, ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას, ჩვენ სიცოცხლეს, ანუ ასობით ათასი, ალბათ მილიონობით ხარ, ასობით ათასი მარტო მეორე მსოფლიო ომში, ანუ საკუთარ სამამულო ომში გამოიყვანა საზარბაზნო ხორცად. შესაბამისად, ერთი მტერი ყავს და ის მტერი რომ ყოველდღიურად გაქებს და შენ რო იძახი რომ ამისკენ ვარ მე, რაზე ვსაუბრობ საერთოდ. მაგრამ როდესაც საუბარი არის უკრაინაზე, მოდი შევატრიალოთ სურათი, ვინაიდან ჩვენ არ ვიცით როგორი იქნება უკრაინის გამარჯვება. ანუ ზუსტად რა ფორმას შეიძენს, ეს არ არის აუცილებელი რომ იყოს მაგალითად ისეთი კარწინკა ბჭყალებში, როგორც მეორე მსოფლიო ომის დროს ვნახეთ, რომ აი საბჭოთა ტანკები რომ ბერლინში შედიან ან ინგლისური და ამერიკული ჯარი რომ გადმოდის ლა-მანშში და რომ გადმოდის კონტინენტურ ევროპაში. ეს სულ სხვა ტიპის ჩამოშლა იქნება. ამაზე შარშან ლაპარაკობდა მათი ის რო ყავთ ეს ლოთი კლოუნი მედვედევი და წელს უკვე არაერთხელ გაიმეორა თვით პუტინმა, რომ თუ ჩვენ ამ ომს არ მოვიგებთ, რუსეთი დაიშლება.
მათ ძალიან კარგად იციან, რომ აი ეს ომი ეს ამ მდგომარეობაში თვითონ ჩაიყენეს თავისთავი, ეს არის რუსის ბუნება, ეს არის მათი სიღორე გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, რომ აი ქვეყანა რომელსაც 11 დროის სარტყელი აქვს, ეპოტინება კურილის კუნძულებს, ეპოტინება დონბასს და ეპოტინება ისეთ რაღაცებს, რომლის გარეშეც პრინციპში შეუძლია იყოს კარგად, ბედნიერად, იყოს ძალიან დიდარი და რასთავარი იყოს ყველა მეზობელთან კარგ ურთიერთობებში. ხა მე გავიხსენებ ჩემ პირად ბოლო ურთიერთობას აი პოლიტიკურ თემაზე რუსებთან ეს იყო 2004-5 წელს. ომამდე ჯერ კიდე რამდენიმე წით ადრე და ნუ მაშინ უკვე ისინი ეს იყო აი რაღაც დასავლეთში ინგლისში და ამერიკაში განათლება მიღებული რუსები, ვითომ კარგი რუსები, ვითომ პროგრესული რუსები, რომლებიც მაინც უწუწუნებდნენ, რომ იცი რა, აი თქვენ ნატოში გინდათ და რატო გინდათ და თქვენ ჩვენი მტრები ხარ და მე მეუბნებოდი, კაცო, გამანებე თავი როგორც ქართველს, დამაბრუნე ცხინვალში, დამიბრუნე ჩემი სახლი სოხუმში. და აი უცბად მეორე დილას საქართველოში ნატოში გაწევრიანების მომხრეთა რაოდენობა შეიძლება განახევრდეს, იმიტომ რომ შენგან თუ ვერ გძნობ საფრთხეს როგორც რუსისგან, მაშინ არც ნატო შეიძლება უნდოდეს ხო ქართულს, ანუ ის რატომაც ჩვენ გვინდა ნატოში არის რუსეთი. და რუსი კიდევ უბრალოდ თავის ბუნებას ვერ ცვლის. აი ხო გეუბნები, ყველაზე უფრო განათლებული, ვითომ ლიბერალი, ვითომ პროდასავლელი რუსიც კი ვერ ხარშავს იმას, რომ შენ შეიძლება გინდოდეს მისგან გათავისუფლება და ჩვენ რუსისგან აი რო გახსოვს ალბათ ომამდე ლავროვი სულ იმეორებდა, რომ ვეუბნებოდეთ, რომ რა გინდა ჩვენგან. ძალიან კარგად იცით რაც გვინდა. ანუ რუსს უნდა რომ ემონო და უბრალოდ რუსთან თანაცხოვრების ცივილიზებული გზა არ არსებობს. ახლა ლუკაშენკო ვახსენეთ და ლუკაშენკოც ცდილობს რომ ცალკე დაალაგოს. ტოკაევმა პრაქტიკულად ამოუყვეთა რუსებს ცენტრალური აზიიდან ფეხი ყაზახეთის პრეზიდენტმა და ამას აკეთებს ჩინეთის ხელით და რუსეთი ვერაფერს ვერ პასუხობს. იმიტომ რომ ძაზა ჩვენ არ ვიცით ეხა შესაძლოა ბედა შენ ვიცით, მაგრამ იმ ტოყაევს განსაკუთრებით ჩრდილოეთ ყაზახეთში აქვს საკმაოდ სერიოზული პრობლემები უქმნის რუსეთს, ხო? არ ვიცით უკრაინაზე ვართ კონცენტრირებული აგრეთვე ახლო აღმოსავლეთზე, ირანი, ორმუზის სრუტე და იქ მე ველაპარაკე ასე მაგალითად ყაზახებს, რომლებიც თბილისში არიან ჩამოსულები და არ იციო რამდენად ცდილობს რუსეთი მაგ რუსულენოვანი მოსახლეობის გამოყენებით მასზე დაყდობით, რომ იქაც კი აი პრობლემა რომ თითქოს არ არის მიითვისოს, მიიერთოს ყაზახეთის ტერიტორიის ნაწილი და ესეთი პრობლემა აქვს ყველასთან, ვინც მისი უშუალო მეზობელია, ხო? ანუ დერჯავისტია ტიპი. და შენ თქმის არ იყოს ბრიტანეთში განათლება მიღებულები. არ გამარებოთ რა ვიღა. ერთს ბრიტანეთში განათლება. აი აქ რო ჩამოდიან და კარგები არიან, რაღაც ორი ყური აქვს, ერთი ცხვირი აქვს, არაფერს არ გიშავებენ თითქოს რაღაც, მაგრამ ადამიანი როდის იცნობა? ადამიანი იცნობა არა ორდინალურ ვითარებაში, არამედ არაორდინალურ ვითარებაში. აი, როდესაც უკვე ხეშად არ მინდა თქვა რომ მაინც და მაინც დასვა მიიქნება მეთქი და დათვრება, მაგრამ კრიტიკულ კითხვას როცა აძლევ, აი რუსულად არ ქართულად თარგმნოთ, ხო? უკრაინაში, რასაც ჩადის, შენი პრეზიდენტი ხურში მითხარით, ხო? არ მინდა საჯაროდ და რაღაც Facebook-ზე ყვირილი. არა, ხურში მითხარი, ეს დანაშაულია თუ არა? ვიზნაიτε და იწყება გაჭედვა. არა, იცი რა არის? დანაშაულია, მაგრამ უმრავლესობისა, იმიტომ რომ დერჟავიზმზეა. ეგენი კი არა, დოსტოევსკი იყო, ხო, დაფუძნებული, უზარმაზარი მასშტაბის წერალია, მაგრამ დერჟავისტი კაცი იყო და ამას რო ეთქვი ხა, მაყურებელს, გრიბოედოვი დასაფლავებული თბილისში ხა ცოტა გაბექცა სიტყვა, ხო, დერჟავისტი კაცი იყო, კაცო, როგორ მოკვდა და იმაზე აღარ ვილაპარაკოთ ეხლა, ხო? რა მისით იყო აქ? ქართველების მიმართ რა დამოკიდებულება ქონდა გია ჯოხაძემ დაწერა ეხლა გადასარევი წიგნი კიდე, ანუ რა ვიცი, რუს ინტელიგენციას, პოეტებს, აი ჩვენები რო ხვდებოდნენ და ფეხქვეშ ეგებოდნენ, ისინი მერე ჩვენს რეებს წერდნენ. ამის წაკითხვა ჩვენ არ გვინდა რა დამოკიდებულება ქონდათ ქართველების მიმართ. აქ საუბარი იმაზე კი არ არის დოსტოევსკიზე და ჭუჩევზე და სხვებზე, არამედ იმ ხალხზე, რომელიც თბილისში ჩამოდიოდა, აი ცისპერყაწელები რო ხვდებოდნენ. სერგეი ესენინს, ესე კარაჩოლებრივი პოეტია რუსულ მასშტაბში, მაგრამ თუნდაც სერგეი ესენინს, ხო, რა დამოკიდებულება აღარ კიდევ უფრო სიღრმეებში აღარ ჩავალ, ეხლა სწორედ ცისფერყანწელებთან ურთიერთობის რაღაც დეტალები, ეხლა ყოველ შემთხვევაში გასახსენებელი, ჩემი მოსაზრებით არ არის ეს ეთერს პირმა განვიხილოთ თუ გინდა. კარგი. იმას რო დაუბრუნდეთ, აი რუსეთის მარცხი როგორ წარმომიდგენია, მე პირადად რუსეთის მარცხი სინამდვილეში არის რუსეთის გაჯანსაღება. რუსეთის მარცხი იქნება მისი განთავისუფლება აი ამ იმპერიული ცნობიერებისგან, აი ამ კიბოსგან, რომელიც
მას აქცევს შავ ჭირად საკუთარი მოსახლეობისთვისაც და ყველა მეზობლისთვის. ეს პრინციპში ყველა იმპერიას გაუვლია სხვადასხვა გზით. ყველა ერთ თუ იმპერიას, რომელსაც რაღაც ეტაპზე ჰქონდა ეს ამბიცია, რომ მესიანისტური იდეა ჰქონდა და ასე შემდეგ, სხვადასხვა ფორმით შეგუებია იმას, რომ ეს ეტაპი მთავრდება. ზოგისთვის ეს ძალიან კატასტროფული ფორმით დგება და მაგალითების მოყვანა არ მინდა, ზოგი ამას უფრო ცივილიზებულად ეგუება, მაგალითად ინგლისი, რომელსაც მართლა ბრიტანეთის იმპერიაზე მზე არასდროს არ ეშვებაო იყო, ხო, ანუ უდიდესი იმპერია კაცობრიობის ისტორიაში, რომელიც ისე დაიშალა, რომ პრინციპში დღემდე ამ ქვეყნებს შორის არის ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა შენარჩუნებული. მე მახსოვს წლების წინ რომ ვიყავი პორტუგალიაში ჩასული, რომელსაც ასევე დიდი იმპერია ჰქონდა, არც თუ ისე დიდი ხნის წინ და უხსნიდი რუსეთის როლს ძალიან შორიდან მიწევდა დაწყება, იმიტომ რომ არ ესმოდათ, იმიტომ რომ ბუნებრივად ის რომ ეხა ოდესღაც ეს იყო კოლონიზატორი და ვიღაცა იყო კოლონია, არ ნიშნავს რომ დღეს თუდი ურთიერთობა უნდა იყოს, იმიტომ რომ ამათ შორის მეტნაკლებად მაინც ცივილიზებულად მოხდა გაყრა და რუსი ამას ვერ ეგუება. დღემდე ვერ ეგუება და უკრაინაში ომი ემსახურება ზუსტად იმას, რომ აი აქ გადაწყდეს მათ მენტალიტეტში, გადაწყდეს ეს იდეა, წელში გადაწყდეს ეს ბინძური, ეს არ არის უბრალოდ რუსული იმპერიული იდეა, ეს არის მოსკოვის იდეა. კი, მოსკოვის იდეა, კი. მოსკოვის იდეა, რომელიც არის ოქროს ურდოს, ანუ მონღოლური ურდოს შთამომავალი იდეა არის, მემკვიდრე იდეა არის და მას არაფერი არ აკავშირებს კიევის რუსეთთან. კიევის რუსეთთან თუ რამე კავშირდება ალბათ იმ ძველი რუსეთიდან, ალბათ რა ვიცი ნოვგოროდი მაგალითად, რომელშიც დემოკრატიული მმართველობა იყო, რომელიც ივანე მრისხანემ უბრალოდ მოსპო და როდესაც დღევანდელ რუსს ელაპარაკები, ან დღევანდელ რუსს უსმენ, ეხლა დღევანდელ რუსთან არ მქონია ხშირად შეხება, მაგრამ როცა მას უსმენ, ბევრი ამაყობს იმითი, რომ დიახ, ჩვენ ვართ, ამბობენ ურდოს შთამომავლები. დიახ, ჩვენ დასავლეთს დაუპირისპირდით და ვიყავით მონღოლური, აი დესპოტური, სისხლისმსმელი, არაადამიანურ ცენტრალიზმზე აგებული სისტემის შთამომავლები და ეხლა იგივე ივანე მრისხანემ ვახსენეთ და ივანე მრისხანეს ტიტული იყო ზუსტად არ მახსოვს, ყაენს რა ერქვა და მოკლედ ყაენის ლანჩის მლოკავი. აი ძედავშინა ხო გაგვიგია ჩვენ მათ ჯარში ტერმინი და ეს ძედავშინას ესეთი არაადამიანობაა, რომ ყველაზე უფროსი მათ შორის არის ვიღაცის ლანჩის მლოკავი. მაგრამ ის მერე მოგიბრუნდება და გელაპარაკება ღირსებაზე. მაგრამ სამაგიეროდ ვერტიკალი იცის, იმიტომ რომ ის ვის ლანჩასაც ლოკავს, ხო, ფეხსაცმლის ლანჩას. მერე ის მოვა და ჩაუკაკუნებს. აი ისევ გაიშტუნებს იმ ქვეყნად. კი, აი ისევ საქართველოს და მის ქართულ ოცნებას რომ მიუბრუნდეთ, ამათ უმაღლეს პოლიტიკურ ხელმძღვანელობას ბიზინა ივანიშვილის თავკაცობით. ხო, მიუხედავად იმისა, რომ არაფორმალი მმართველია, არა მარტო არ სჯერათ რუსეთის დამარცხებისა, არამედ არც უნდათ რუსეთის დამარცხება. იმიტომ რომ სწორედ რუსულ სამყაროში გაზრდილები არიან რა, უშუალოდ ბიზინა და სხვაებიც, ხო? იქ გრძნობენ საკუთარ თავს კომფორტულად. აი, სატელეფონო საუბარი ახსენე შენი ცოტნეს მეგობრისა და კიდე იმის მეგობრისა. იქ თავიდან ბოლო 6 წუთიანია ის 6 ნახევარი წუთი გრძელდება და ეს ცოტნეს ივანიშვილის თუ ვერა ივანიშვილის მეგობარი იქაურ თავის მეგობარს მოსკოვს უმტკიცებს რომ ბიჭო, აი იცი რა ხდებაო? აი უკრაინელებიო, აი ხანდახანო კიო მომწონსო შეიძლებაო რომ მაგრამო მე რუსები რომ 10 ჯერ მეტად ბომბავენო, მე ხვდებიო რომ აი უჩალიჩებენო საკუთარ თავს უკრაინელი, ნუ ეხლა ზელენსკიზე გადააკ რაღაც ერთგვარად აქცენტი და არ უნდათ ტიპებს რომ უკრაინამ გაიმარჯვოს. იმიტომ რომ უკრაინის გამარჯვება ავიდან ბოლომდე ანგრევს მთელ უკაცრავად ესე ვიტყვი ნარა ფილოსოფიას, თუმცა ფილოსოფია ჰქვია, მთელ ამ ვერტიკალს. მათ შორის მათივე მომხრეებში ანგრევს, ანუ ჩვენში ხო დანგრეულია კი არა არც არსებობს, მაგრამ ანგრევს, რომ შენ შეიძლება ურდო დაამარცხო. რუსეთი დაამარცხო. ხო, მესმის რომ დიდი მსხვერპლის ფასად და ასე შემდეგ და ასე. აი ამის შედეგად და პრინციპში ვამთავრებთ ზაზა გადაცემას, ამის შედეგად და ვეღარავინ უკვე თუ ქართველი ხალხის ნება იქნება უმრავლესობისა. იმიტომ რომ ჩვენ მაინც კი ვამბობთ რომ ბევრნი ვართ, მაგრამ არა ვართ საკმარისი. ასე ვიტყვი. კი, ბევრნი ვართ, მაგრამ ივანიშვილს მაინც აი ბოლომდე წამსვლელი ივანიშვილთან დაპირისპირებაზე მაინც არ არის ძალიან ბევრი მოქალაქე, ჩემი აზრით. ბევრი ერგება, აპროტესტებს, მაგრამ მაინც და ასე, ანუ რაღაცა გაიგე, რაღაც კომფორტები შეიძლება თლა ზუსტი სიტყვა არ არის, მაგრამ აი რაღაც კონjunkturaში ექცევა.
არავინ არ დაუძრახოთ, მაგიტომ არ მიმყავს კაცო, მაგისკენ არ მიმყავს, მაგრამ უკრაინა გადაწყდა. მერე უკვე რა სიტყვა უნდა დახუმლებას არც არაფერი აღარ დაუდგება წინ ჩემი აზრით. შეიძლება ვწდები. გეთანხმები და ეხლა მე ხშირად ვამბობ, რომ ვარდების რევოლუციის პერიოდთან პრაქტიკულად პარალელები არ არსებობს, თუმცა ერთი ნიუანსი გამახსენდა, ეხლა შენ როცა საუბრობდი 22 და 23 ნოემბერს, როცა ვარდების რევოლუცია მოხდა, ალბათ იმის მესამედი ან მეოთხედი ხალხი იყო, ვიდრე მომდევნო დღეს, როცა უკვე ზეიმი შედგა. ან 23-ში საღამოს არ მახსოვს ზუსტად, ანუ ყოველ შემთხვევაში რომ დამთავრდა ყველაფერი, 4ჯერ და 5ჯერ მეტი ხალხი ზეიმობდა და ფიქრობდი, კაცო, ამდენი თუ ვიყავით, თურმე ამდენი ყოფილა. აი მე ზუსტად ვიცი რომ ეგეთი და ბევრად უფრო დიდი შვება იქნება, როდესაც საქართველოში ეს რეალობა დადგება. შენ ხა ბევრი რაღაც ახსენე, მათ შორის უკრაინაში მეომარი ქართველები და ამ შემდეგ. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არაფერი საჭირო არ გახდება. აი რუსეთი რო ჩამოიშლება, ესენი აი უმეტესობა უბრალოდ გაკრება და ორთქლდება. ვიღაცები მოვლენ და გეტყვიან რომ მე რას ლაპარაკობ რა 2012 მე შენთან ვიყავი კაცო ან ორი აი გეტყვის რომ ყველაზე უარეს შემთხვევაში აი ეს ყველაზე ბინძური მოსამართლე გეტყვის რომ რა ვქნა აი სხვანაირად არ გამოდიოდა რა ზოგი უკეთეს შემთხვევაში რომ დრო იყო ასეთი ზოგი გეტყვის რომ მაშანტაჟებდნენ ზოგი გეტყვის რომ და ასე შემდეგ ანუ არგუმენტი და საბაბი და გამართლება არავის არ შემოელევა იმისთვის მაგრამ რაც თავარია უკრაინა რო გაიმარჯვებს და რუსეთი რო დამარცხდება აღარავის არ ექნება იმისი ერთი მისხალი мотиваცია რომ ორგანიზებული წინააღმდეგობა გაუწიოს საქართველოს დაბრუნებას ქართველი ხალხის ხელში. ანუ დღეს მათ პირდაპირ თუ უთქმელად ძალიან კარგად იციან რაზე დგანან და ეს არ არის არც მხოლოდ სუსი, არც მხოლოდ დაშინება და ასე შემდეგ. ეს არის რუსეთი. შესაბამისად რუსეთი რო აღარ იქნება, რუსეთს რო აღარ ეყოლება ის ოპერატიულ-ტაქტიკური ჯგუფი საქართველოში, რომელიც დღეს ძალიან ბევრ რაღაცას აკეთებს ჩვენ და სამწუხაროდ, ეს ორგანიზებული მართვის დონეზეც კი მოიშლება. და ერთი რაღაც მინდოდა ამვივარდა თავიდან, მაგრამ გამახსენდება იმედია, სანამ კიდევ თუ დაგვრჩა კიდე რავი სათქმელი და დრო. ო, ზაზა, აღავის მეტი არაფერი პრინციპში ერთი რამე რაც მინდოდა მეთქვა, შეძლობდი. დღეს Facebook-ზე მომიწია ამაზე სახელების და გვარების დაუსახელებლად ახლა კონკრეტულად შენთან ინტერვიუში, მაგრამ მე მიფიქრია ერთ რამეზე. კრიტიკულ ვითარებაში აკი ვითქვამს მეც და შენს და ამ გადაცემაშიც თქვი იცნობა მოქალაქე, ადამიანი მოქალაქე, პატრიოტი თუ გრებავთ ასე ვიტყვი. მე არ მაშინებს მაინც და მაინც ეხა პირდაპირ მნიშვნელობით, მაგრამ მიფიქრია ერთ რამეზე, როცა ყველაფერი კარგად დასრულდება, რაც საკვირველია კარგად დასრულდება. და როდესაც ადამიანები მოვლენ და გეტყვიან შენ, მე და არ ვიცი პოლიტიკოსებს პირველ ყოვლისა მომავალ ხელისუფლებას. ეტყვიან რომ რას მელაპარაკები კაცო, საზა ირაკლი რა ვიცი, პარებს დავასახელოთ თუ კიდე. მე თქვენსკენ ვიყავე. მე მიფიქრია რომ ალბათ ზმნა შეიზელს არასწორია, მაგრამ ადამიანები ხელისუფლებაში მომავალი ხელისუფლების წარმომადგენლები იტყვიან რომ ხო კარგი, შეგირიგდი. და მაგალითად ჩემს კოლეგებს, რომლებიც აშკარად აღმოჩნდნენ, კაცო, ქართული ოცნების და შესაბამისად რუსეთის მხარეს. ხო? და რომლებიც აუცილებლად მოტრიალდებიან. და იტყვიან რომ შეგვირიგდით რა, ჩვენ ხო თქვენსკენ ვიყავით. მომავალი ხელისუფლება, კოალიციური არა კოალიცია, არ ვიცი, მაგდენი არ ვიცი, ხო? იტყვის რომ კაი, მოდი, აი ხლა რა გაიხარ კარგ პოზიციაზე. და მე არა მაქვს ჩამოყალიბებული პოზიცია მაქვს რომ არ უნდა შეიზილო არავინ, ვინც დღეს და ახლა აი ამ კრიტიკულ ესეთი ვითარება დამოუკიდებელ საქართველოს არ ქონია კითოვანის დროსაც. კითოვანი ხო არ შეიძლება რომ ოდესმე გაამართლო რამეში, ხო? აღარ არის სოციალი და თორა რთულია თქვა, მაგრამ რატომაც არა ბანდიტი იყო პირდაპირ მნიშვნელობით რუსეთის წარმომადგენელი იყო აქ ამ ხელისუფლებაში, სახელმწიფო გადატრიალებაში მოსული ხელისუფლებაში და ღმერთმა სამწილიანებას ვერ ამბობდა, ხო? ამაზე უარესი კითოვანი არ იყო. იმიტომ რომ ამან მთლიანად დაანგრიეთ, შენ ხო საიდანღაც მსჯელობ, ხო? აი რაღაცა საწყისი ეტაპი გაქვს და იქ გაუბედურებული ახალ და არიცი რა დეპუტატი არ აქვს, არავინ არის ვისენდო, ხო რა. ახ მე ამ 9 წლის განმავლობაში შეცდომებზე მეტით. მიშასაყ, მაგრამ რაღაცა ქვეყანა შექმენი, ხო? მე თუ მკითხავ, ცოტა ადრინდელი პერიოდიდანაც აი შევარდაძის ბოლო პერიოდ ფუნქცია გამოკვეთეს და მე გამოიკვეთა და მე მიშამ უკვე ეს ყველაფერი დააგვირგვინა და დედა უტირა 12 წლიდან. აი ხო და რატო ასწრები ახლა მე იქებაში გაგახსენეს აბასობაში თქვა კიდო და ხო არ უნდა შეურიგდე შეიძლება ცუდასწორი ზნა არის, მაგრამ
არ უნდა შეურიგდე, ასე მგონია, ტიპებს, რომლებმაც ნააჯახი ჩაარტყეს თავში კირაზურგში დღეს უკვე აი დღებით უმეტეს დღეს ამ ქვეყანას. შეიძლება ისინი 2012 წელს იყვნენ ქართული აუცილებლების ამომრჩევლები, მომხრეები, ნანობდნენ, მაგრამ 26 წელია ხალხი. ანუ ის კი არ არის რაღაც 21 წლის თებერვალი ან რაღაც 17 წლის ნოემბერი. არა, 26 წელია და ქვეყანა აღარა. და ისინი აპრავებენ ამ ქვეყნის არქონას, ასე ვიტყვი მე და ხვალ მოვლენ და გეტყვია რომ გაზა ჩემი რიგდი რა შენს კი არ ვიხარ, მაგაცები არ ვიხავით კაცო მე და შენ. ხო ერთად დაგვილევია ხო? ხო, და ეს არის ყველაზე უფრო რთული, რასთანაც ჩვენ მოგვიწევს გამკლავება, როცა ამის დრო მოვა და ეს არ არის ინდივიდუალური საკითხი, ეს არის ეროვნული იდეის და ეროვნული იდენტობის ცენტრალური საკითხი. მე წინააღმდეგი ვარ ორივე ფორმულირების, ანუ ნაწილი ამბობს რომ შურისძიება არავინ არ ამბობს, ან ანგარიშწორება, მაგრამ როცა ამბობენ რომ არანაირი ანგარიშწორება, თითქოს მეორე გულისხმობს რომ ანგარიშწორება უნდა იყოს, ანუ არც იმის მომხრევა რომ ვიღაცამ თქვას რომ არა არანაირი ანგარიშწორება და ყველაფერი იპატია და არც ცხადია ანგარიშწორების მომხრე არ ვარ, მე ვარ სამართლიანი სასამართლოს და სამართლის უზენაესობის მომხრე. არსებობს სტანდარტები, რომელიც რა ვიცი, მე მგონია რომ თუნდაც იგივე ქოცებმა რა სტანდარტების დაადგინეს ამ 14 წლის განმავლობაში, სუბიექტურად შეიძლება ამაზე ვიკამათოთ, მაგრამ მე სუბიექტურად აი მათივე სტანდარტს, მათივე დანიშნულ მოსამართლეებს გამოვიყენებდი და ვიტყოდი რომ როგორც ქალბატონი თეატრულკიანი იყო და კანონზე მაღლა არავინ არაა, კანონი ყველასათვის ერთია და დავიწყოთ. მაგრამ რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ეს არ არის ერთეულების აკვიატება, რომ აი ვიღაცა მოიპარა და ის ვიღაცა და იბოდიშებ გაწყვეტინებ, ბოდიში გაწყვეტინებ. მე მართალი ხარ. შენ ლაპარაკობ მაინც როგორც იურისტი თან მათ შორის ხო სისხლის სამართლის და ხელისუფლებაზე, ფორმალურ ხელისუფლებაზე, ქართული ოცნების გადაწყვეტილების მიმღებზე მოიპარა, უნდა რაღაც დაიჩაძოს კანონის სასამართლო და მე მათზეც არ ვლაპარაკობ მარტო. მე ვლაპარაკობ იმ ადამიანებზეც, რომლებიც ისე პირდაპირ სისხლის სამართლის დამნაშავეები არ არიან, მაგრამ ამ ხნის განმავლობაში ანუ რას გულისხმობ? სისხლის სამართლებრივ ნაწილში, ხო, დანაშაულის ნაწილში ვიღაცისთვის პასუხის მოთხოვნა კანონის სრული სიმკაცრით ეს ვიღაცის ახირება კი არ არის. რა ვიცი, მაგალითად არის ასობით ათასი ადამიანი, ვინც არ მოიპარა. ვიღაცამ თუ მოიპარა მილიონები და იმას ის შერჩა, რა მესიჯია ეს ეროვნული აღზრდისთვის, თაობებისთვის, ანუ ნიშნავს რომ შენ თუ გაგზმაო თუ აქნილი იქნები, ცპიერი იქნები, ვიღაცას ბოდიში და შეუძრები, მერე სწორ დროს გამოძრები და რაღაცეებს შეინარჩუნებ, შეიძლება ახლა 200 მილიონი მოიპარო და 20 მილიონი თუ დაგჭება პატარა ფულია 20 მილიონი და ეს რა მესიჯია ქართული თაობისთვის, შემდეგი თაობებისთვის, რა მესიჯია წესიერი ადამიანებისთვის, კანონმორჩილი მოქალაქეებისთვის, ხო? ამით ხო ვანგრევთ ჩვენ იმას, რაზეც სინამდვილეში ქართული იდენტობა უნდა იდგეს, ეს არის კანონმორჩილებაც, წესიერებაც, კაი მოქალაქეობაც, რაც ილია ჭავჭავაძეს უნდოდა და ყველა ქართულ განმანათლებელს უნდოდა და რაც ჩვენ, რა ვიცი, დავით აღმაშენებელს უნდა და ყველა ვისეთაც ვამაყობთ, ხო? და ვისი მოპარვაც და მითვისებაც ხოცებს უნდათ არასწორი გზით და მოტივით. ანუ აქედან გამომდინარე, ეს არ შეეხება მხოლოდ იმ კონკრეტულ ადამიანს, ვიღაცამ თუ ბიუჯეტი 7 მილიონი მოიპარა, ეს არ არის უბრალოდ ამ თანხის ბიუჯეტისთვის დაბრუნების ამბავი. ეს არის მაგალითი თაობებისთვის. ჩვენ რომ ვამბობთ რომ არავის არაფერი არ შერჩენია, სინამდვილეში გულწრფელები რო ვიყოთ, საქართველო იმითაა ტრაგიკული ქვეყანა, რომ ყველას ყველაფერი შერჩენია, კი. ყველას ყველაფერი შერჩა და ამიტომ დავდივართ იმ მოჯადოებულ წრეზე, მეზიზღება ეს ფრაზა, მაგრამ სამწუხაროდ ის არის მიზეზი, რომ ამ ეგრეთ წოდებულ მოჯადოებულ წრეზე დავდივართ, იმიტომ რომ ყველას ყველაფერი შერჩა და ცხადია ის კაცი მერე მეორე ჩანსი რომ მიეცემა, იგივეს გააკეთებს, მესამედ, შვილსაც ეგრე გაზდის და ასე შემდეგ, ხო? ეხლა რაც შეეხება პოლიტიკურ და ისეთ ადამიანურ დონეზე, ცხადია ხა ვინმეს პოზიცია თუ ქონა, რომელიც ჩვენ არ მოგწონს, ეს არის სუფთა მოქალაქეობრივი საკითხი და აქ ჩემთვის ძალიან ძვირფასი თემა არის სამოქალაქო მეხსიერება, რასაც უფრო მეცაც ვიტყოდი, მეხსიერების ჰიგიენა. აქ არ არის საჭირო, მე დემოკრატი ადამიანი ვარ და შესაბამისად არაფრის შეზღუდვის მომხრე არ ვარ, მაგრამ ჩვენ თუ მეხსიერების ჰიგიენა გვექნება როგორც მოქალაქეებს, ვიღაც ადამიანი, ვინც თუნდაც პოლიტიკურად, მაგრამ არა სამართლებრივად იყო დამნაშავე იმაში, რომ რუსეთი აქამდე მივიდა საქართველოში
ხო, ის შესაბამის ადგილს დაიკავებს ჩვენ საზოგადოებრივ სივრცეში და ჩვენ როცა ვსაუბრობთ პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე, ბოდიში და შენ თუ აძლიერებ ხელისუფალს, რომელიც მერე თავის მხრივ ჩადის სისხლის სამართლებრივ დანაშაულს დაუშვათ ქართველი ჯარისკაცის მიმართ, ქართველი სპეცრაზმელის მიმართ, ქართველი აგენტის მიმართ, რომელიც მუშაობს იმაზე ოკუპირებულ ტერიტორიაზე ან მტრის ზურგში, ხო? ეს არ არის პატარა საქმე. მით უმეტეს თუ ამის შესახებ ინფორმაცია გაქვს. ეს არ არის უბრალოდ მიამიტური პოზიცია, რომ მე ის მირჩევნია და ეს არ მომწონს. იმიტომ რომ ეხა ოპოზიციაზე რო ვილაპარაკოთ, შორს წაგვიყვანს. აქ არ არის საუბარი იმაზე, ოპოზიცია მოგწონს თუ ქართული ოცნება მოგწონს. აქ საუბარია იმაზე, საქართველოს გადარჩენა გინდა თუ საქართველოს დამონება გინდა რუსეთის მიერ. აი ასე მარტივად არის ეს საქმე. ზაზა ბიბილაშვილი იყო ჩემი სტუმარი, უღბესი მადლობა. ზაზა, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ესეთი არის საინტერესო დინამიკური, კარგი საუბარი, ესე ტევადი საუბარი. გამოგვივიდა, წარმატებას და გამარჯვებას გისურვებ, სასურველი სტუმარი იყავი ჩვენთვის და კიდე იქნები მომავალშიც. დიდი მადლობა. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.